მაღალი ტივის ეთერიდან ეს გადაცემა ყვირის მოვლენაა. მე მისი წამყვანი ნაცია სტეფანშვილი გახლავართ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების პროტესტი უნივერსიტეტში არსებული პრობლემებისადმი. ჩვენს გადაცემაში გავნიხილავთ მიმდინარე პროცესებს, თუ როგორ მიმდინარეობდა აქციის პროცესი, როგორი თვითმართველობამ რა შედეგები გამოიღო ამ აქციის შედეგად და ასე შემდეგ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტური თვითმართველობის თავმჯდომარის მოადგილე ბატონი შოთა კეჟერაშვილი და ასევე აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი. მოგესალმებით ბატონი შოთა, დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისათვის და დაგისვათ ასეთ კითხვას. Როგორ მიმდინარეობდა თვითონ ეს საპროტესტო აქცია? ცნობილია, რომ სტუდენტებმა უკიდურეს მიმართეთ. ამ ნაბიჯების გადათქმა, რა თქმა უნდა, არავის არ უნდოდა. მაგრამ იძულებული გახდით ეს ნაბიჯები გადაგვეთქვა. გამოიწვია რა, როდესაც საუბრობდით შიგნით, როდესაც საუბარი მიდიოდა კაბინეტებში, ამითი ეს პრობლემები არ გვარდებოდა. ჩვენ ვიღებდით დაპირებებს, შეიძლება აღინიშნოს ისიც, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ სტუდენტები. გვაქვს რაღაც გამოცდილება, მაგრამ არის საკითხები, რომელშიც არ ვართ გამოცდილები. ჩვენ ვცდილობთ ჩვენი რესურსებით მოგვეგვარებინა არსებული პრობლემები. ეს პრობლემები მოვიძიეთ ჩვენით, არავის დაუვალებია, ხო რომ აი ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ. ეს პრობლემები მოვიძიეთ, დავაყენეთ და უნდა მივყვეთ ბოლომდე. გვინდოდა, რომ დამდგარიყო უნივერსიტეტის სწორგზაზე, უქცეულდებოდით უნივერსიტეტის იმიჯს, ფიქრობ, რომ გარე დაყვერილი არ არის კარგი და ეს პროცესები უნივერსიტეტის იმიჯისთვის არ იქნებოდა კარგი. მაგრამ ფაქტია, რომ უნივერსიტეტში იყო სტაგნაცია, ამიტომ ჯერჯერობით არის ისე, რა თქმა უნდა, ამიტომ ვმუშაობთ იმისთვის, ეს ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ უნივერსიტეტი დადგეს სწორ რელსებზე. გამოვიდით გარეთ, დავანონსეთ აქცია, ჩვენი მოაზრეები, თვითმართველობის წევრები, უბრალო სტუდენტები შევიკრიბეთ, დავაყენეთ მოთხოვნა, რომელიც გომარეობდა შემდგომში, მოვითხოვეთ ბატონი ლადოს გადაყენება. ამ მოთხოვნაზე არ ყოფილა რეაგირება, თუმცა მეორე დღეს, როგორც ყველამ დავინახეთ, გამოგვიჩნდა უფრო მეტი მომხრე, უფრო მეტი თანამოაზრე. უფრო მეტი თანამოაზრე და უფრო მკაფიოდ დაინახა ყველამ, რომ ეს არ არის მარტო ერთი ჯგუფის პრობლემები, ეს არის უნივერსიტეტის პრობლემები. გამოიწვია ეს იმ რომ აქამდე არსებული პრობლემები არ გვარდებოდა. ამ შიმშილობამ, ამ აქციამ, რა თქმა უნდა, ცუდია, რომ ერთი მხრივ არ გამოიღო შედეგი, არ იყო ბატონი ლადოსგან რეაგირება, ამიტომ გადაწყვეტეს, რომ უკიდურეს ზომას მიგვემართა და დაგვეწყო შიმშილობა. თვითონ ეს მშვიდობიანი აქცია გამართეთ, როგორც დიახ, ანუ ყველაფერი იყო მშვიდობიანად, რადიკალური ზომები, რა თქმა უნდა, ეს აქცია შიმშილობას, მაგრამ იყო რაღაც სხვარი, რომელსაც სტუდენტი არ უნდა გადაწყდეს და ფიქრობ, რომ ყველაფერი დასრულდა მშვიდობიანად, რაც არის ჩვენი დამსახურება. სიმართლე გითხრათ, იყო ძალიან ბევრი პროვოკაცია, ის იქნებოდა რაღაც ძალის მიერ, მაგრამ ყველაფერზე მშვიდად, ნორმების ფარგლებში ვეცადეთ, რომ ყველაფერი მშვიდად ყოფილიყო. ბოლგარი ექსცესების გარეშე. დიახ, რა მაინტერესებს, სხვა უნივერსიტეტებიდანაც თუ შემოგიერთნენ სტუდენტები? დიახ, ეს იყო ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, იდგა ჩვენს გვერდზე, ასევე კავკასიის უნივერსიტეტის თვითმმართველობა და სტუდენტები იდგნენ ჩვენს გვერდით და მოგდიოდა, ასე ვთქვათ, ბევრი მესიჯი მხარდასაჭერი სხვადასხვა სტუდენტებისგან და უნივერსიტეტებისგან. ძალიან კარგი. ხოლო თვითმმართველობის სტუდენტები იყავით აქციაზე? არა, რა თქმა უნდა, თვითმმართველობის სტუდენტებიც შემოგიერთდნენ. მე აქციის მეორე დღეს, დიახ, ამის კადრები არის, ყველამ ნახა, მე მგონი, უამრავი ადამიანი იყო გამოსული, იყვნენ ჩვენი მოაზრეები, ჩვენი თანამოაზრეები, მეგობრები, ყველა, ვისაც აინტერესებს უნივერსიტეტი. ფიქრობ, რომ თვითმართველობას ერთ-ერთი რაც შეიძლება დავაგროვოთ, ეს არის ორგანიზატორი. დანარჩენი იყო, ანუ ის, რომ გადავდგით პირველი ნაბიჯი, გამოვედით გარეთ და ვზრუნავდით იმაზე, რომ ყველაფერი ყოფილიყო მშვიდობიანად. თორე ეს იყო სტუდენტური აზრი და ეს იყვნენ სტუდენტები. გასაგებია, სულ ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა საქმე? ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა აქცია, მესამე დღეს, მეორე დღეს აქციაზე დავაყენეთ მოთხოვნა, რომ 10 საათამდე გადამდგარიყო, სანამ 10 საათამდე ბატონი ლადო, წინააღმდეგ შემთხვევაში დავიწყებდით შიმშილობას. როგორც კი ამოიწურა, ასე ვთქვათ, ეს მიცემული დრო, ჩავედით, ანუ გამოვედით, მივედით მის ოთახთან და დავიწყეთ შიმშილობა. ამ შიმშილობამ ფლირო შედეგი გამოიღო, მიუხედავად იმისა, რომ რექტორს ამაზე, ასე ვთქვათ,
reagirebats ar konia da atsvadebta ro is araperiuda postis ratovebas idevert ra minda avnishno ro chveni pirveli mizani ariqo batoni latos gadaqeneba meore dges gadauzqitet ro garkveul datmobaze zasuliqavit romelis gamozeuli iqo universitetidan gamomdinare gavitvalisinet universitetis interesebi universitetis imidji da დავიყვნენით ასე ვთქვათ მედიატორს, რომელიც მოვითხოვეთ პირადად ჩვენ, რომ გამოჩენილი ადამიანი, რომელიც პასუხისმგებლობას აიღებდა თავის თავზე, თვლი რომ განათლების მინისტრი არის ის ადამიანი, რომელსაც შეუძლია მედიატორის როლი ითამაშოს. მინისტრი მოვიდა, აიღო პასუხისმგებლობა თავის თავზე, რა თქმა უნდა, როდესაც ერთვება საქმეში სახელმწიფო, თვლი რომ აი ეს პასუხისმგებლობა ბოლომდე უნდა იყოს. კი, მართალია. Mai interesant, tu ai șimșilobis procesul rogomindinare, da, ca vițirot, cu un baton la dos cabinet, în șimșilobis, da, ai esușot acest proces, da, ca ideea să ai tipul ezoși ceasul procesului, zustat romul pe petale, ce și cât e. Iba, ca nu, am atunci el perise, bă, batonul ăsta și hodri și am. Batonul ăsta și hodri, am și hodri, am sami sat, iscan, mă rog, bă, și asta. Aia ne-i și de gheamă, să ce în smir, tasmul, că e trop, să verui, că e pasul, იყო მხოლოდ ასეთი სახის პასუხები. არ ვიცი ამ ინფორმაციას არ მოუღწევია ჩემამდე. როდესაც ხარ რექტორი, ვალდებული ხარ, ცხვირ წინ არ გაგებარო შეცდომები და რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციებს უნდა ფლობთ. ეს არის ასე ვთქვათ მოვალეობა. ამათ ის შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ აი ეს საუბარი დასრულებული იყო ჩვენს დირექტორ შორის, რომელიც უკვე წლები ამდინარეობს და ადმინისტრაცია შორის და გადავწყვიტეთ, რომ გამოსულიყავით იერ დაგვეფიქსირებინა ჩვენი პოზიცია და არ დაშლიყავით მანამ სანამ არ მივიღებდით გარკვეულ შედეგს. აქცია იყო ერთი დღე, შემდგომში მეორეცაც დავანოსეთ და როგორც აღნიშნე, უფრო მეტი ადამიანი მოვიდა და ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვირთა. მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა, ამიტომ გადაწყვიტეთ შიმშილობა. თვითონ შიმშილობის პროცესი მიუხედავად იმისა, რომ გასტანა 22 საათი, იყო ძალიან ძიმე, რამე შეგულისხმობ იმას, რომ აი ამ 22 საათის განმავლობაში ან ხალხს ორი საათს საკვებს არ მიიღებ, გასაგებია რომ ძნელია, მაგრამ ჩვენ კიდევ შეგვიძლია რომ არაერთი დღის განმავლობაში გვეშიმშილობთ, იყო ძალიან დამღლელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოდიოდა, ძალიან ბევრი კითხვებს სვავდნენ, ამ კითხვებზე ცემდით პასუხებს, იმიტომ რომ აი ძალიან მარტივი შეკითხვები იყო, თუნდაც ის რაზეც ვიდეოდა საუბრები, მაგრამ აი ამ ყველაფრის მოპოვა, ასე ვთქვათ, ამ ყველაფრის ჩამოყალიბება ძალიან დიდი ენერგია მექონდა. Ჩვენ ხვდებოდით აკადემიური საბჭოს წევრებს, გარკვეულ სტუდენტებს, ის იქნებოდა რომელი ხარის არ უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ასევე ლექტორებს და თვლი რომ აი ძალიან ისეთი დამღლელი პროცესი იყო. მაგრამ მთავარია ის, რომ ამ ყველაფერმა გამოიღო გარკვეული შედეგი, მუშაობა ცდილდებოდა, საბოლოო შედეგი იქნება უნივერსიტეტისთვის კარგი. თქვენ ახსენეთ, რომ აი ამ შიმშილობის პერიოდში მოდიონენ ადამიანები და გეკითხებოდნენ რაღაც შეკითხვებს ისვენენ. შუ შეგიძლიათ კონკრეტულად მითხრათ, ვინ იყვნენ ეს ადამიანები და რა შეკითხვები იყვნენ დაინტერესებულები? ანუ ეს ადამიანები იყვნენ სტუდენტთა გარკვეული ჯგუფი, რომელსაც აინტერესებდათ მაგალითად, რატომ არ გამოდიოდით აქამდე გარეთ, რატომ არ ვისმენდით იმას, რომ აი დაუშვათ პრობლემებია. ჩვენ ამას ვისმენდით, უბრალოდ არ გამოვდიოდით გარეთ, ვინაიდან გაგვაჩნდა სხვა პირკეთი, რატომ უნდა გამოვხვიდე და იყვეო გარეთან, როცა შეგიძლია დაჭრე, ელაპარაკო და მოთხო. ძირითადად აი ეს კითხვა იყო და ამ კითხვის გარშემო ტრიალებდით. ასევე მოდიოდნენ აკადემიური საბჭოს წევრები, რომლებიც გთავაზობდნენ მოლაპარაკებას, თავაზობდნენ, რომ აი პრობლემებზე საუბარი დაწყებულიყო, რაღაც ნამიჯები გადადგმულიყო, ეს იყო ჩვენთვის ძალიან მისაღები, მაგრამ ძირითადად ჩვენი პასუხი იყო ის, რომ მას შემდეგ, რაც დაგმოყოფდება ჩვენი მოთხოვნა, მას შემდეგ დავშვებით მასთან და მათთან და ვიმუშავებდით ამ პრობლემებზე. ძალიან ბევრ ადამიანს კიდევდა გული, დავინახე, მე ეს კარგად დავინახე. ძალიან ბევრი ადამიანი, ასე ვთქვათ, აი როგორც შვილებს ისე ვიყურებდნენ, ძალიან ბევრი ადამიანი. მათ მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავხატო ამ ხარდაჭერისთვის და საბოლოოდ ამანეს ითამაშა როლი, რომ გარკვეულ დათმობაზე წავედით. რა ერთ-ერთი ფაქტორი ეს იყო, რა იმიტომ რომ მართლაც რემლიან ადამიანებს ხედავდით იქ. ასევე მინდა აღნიშნო ყველაზე მეტად რაზე დამწყებული. როდესაც ადამიანი, რომელმაც აი პროცესების განმავლობაში მოგვაყენა შეურაცხყოფა, ან ერთ-ერთ ჩვენთვის მართლობის ვიცე-პრეზიდენტს გოგონამ, ამ და სახელდაგვარი დავასახელო. იყო რიგითი სტუდენტი. რიგითი სტუდენტი, დიახ, აი ხარის ასე ვთქვათ წარმომადგენელი,
როდესაც მეაყენა შეურაცხყოფა რომელსაც ან სიტყვა რომელსაც მე ვერ გავიმეორებ, იმიტომ რომ ამდენი ცდილობა ყოფილი. ეს არის გოგონა, რომელსაც უნივერსიტეტის გაზეთში გამოუყვეს სვეტი. რომელსაც შეუძლია თორმე საჯაროდ დააფიქსოს თავისი ასრი. როდესაც ეს ადამიანი გაყენებს შეურაცხყოფას აი ამ სიტყვით და მე ხედავ ამ ადამიანის სტატისტიკას, ხდება გული. აი ამ ადამიანმაც კი გამოთქვა თავისი აღშფოთება და რაზე. არ ვიცი რა დავარქვა ამ საქციელს, ან ადამიანებს, ეს სტუდენტები აღარ არიან. როდესაც შენ შემშიმობდით, აი ესე გარკვეულად საკვებით ხელში, ესე ჩაიარეს აი აქციის დროს, ამ შეგვახარბეს რა იგონათ რომ გავეკიდებოდით. ნუ არ ვიცი. ასევე ძალიან სამწუხარო იყო ჩემთვის ის, რომ სწორედ იმ ადგილას, იმ სადაც ჩვენ შემშიმობდით, ერთ-ერთ აუდიტორიაში გამართა ალუშეთ. ფიქრობ რომ ეს არის შეურაცხყოფა დაცინვა. დიახ. არა სტუდენტის, არც ადამიანის უბრალოდ რა. ამაზე ვფიქრობ რომ არ არის ადამიანის აქციელი და მინდა რომ მოუწოდო ამ ადამიანებს, რომელმაც ეს პროვოცირება მოახდინეს, რომ საჯაროდ მოიხადონ გოდიში ამ ადამიანების გასაგონებს. თქვენი ოპონენტების შესახებ თუ გეტყვით რამეს? ჩვენი ოპონენტების შესახებ გეტყვით იმას, რომ ეს საუბრები, აი მე მოვდივარ უნივერსიტეტიდან და ის ანუ მაგ წარმოვიდოდი, იქამდე ვისაუბრებოდი მათ. ჩვენი სტუდენტური თვითმართველობა მოყოლებული იმ დღიდან, როდესაც დაიწყო, ასე ვთქვათ, აი ამ მოწვევა ფუნქციონირება. იქამდე რაც ხდებოდა, ამაზე პასუხისმგებლობის აღება მე არ შემიძლია. არც ერთ ადამიანს არ შეუძლია, რომელიც არ მოღვაწეობდა იმ მოწვევის თვითმართველობაში. ერთ-ერთი იმათი არგუმენტი, ასე ვთქვათ, რითიც შეუძლეს შეგვედავონ, არის ბაკურიანში გუდაურში დახარჯული 19000 ლარი. მე საერთოდ არ ვანაყოფი არც ბაკურიანში, არც გუდაურში. ამ თქვენ მაშინ არიყავთ სტუდენტურ თვითმართველობაში? არ ვიყავი, რა თქმა უნდა, და არც დღევანდელი თვითმართველობის წარმომადგენლები არიყვნენ იმ პროცესებში, უმრავლესობა არ იყო ჩართული. ბაკურიანში როდის? ეს იყო 2015 დასაწყისი. არ ჩემი ჩატარდა ამის შემდეგ, ანუ ეს ამ მოწვევა ფუნქციონირება დაიწყო ამის შემდეგ. სა ეს 19000 ლარი რომელიც დაიხარჯა იქ, მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ამ 19000 ლარით მოხდა 100 ადამიანს, 100 ადამიანს ჩაუტარდა ტრენინგი, ეს ტრენინგი გაგრძელდა 1 კვირა და 1 კვირის განმავლობაში 1 ადამიანზე დაიხარჯა 190 ლარი. ვიფიქრობ, რომ არც ამაში არ არის არაფერი დანაშაული, მაგრამ არასწორად ასე თქვა შეიძლება გავიგოთ ის, რომ როდესაც ამდენი პრობლემა ძალიან სხვა ფორმით მოხდა, ამაში მეტად დავეთანხმო, მაგრამ აი ის რომ ამაზე აპელირება მოხდეს და ეს იყოს მათი ერთ-ერთი რომ იყოს გასაგებია, ეს არის ერთადერთი აპონენტი, რითიც შეუძლიათ რაღაცა ვითომ ცუდი თქვა თვითმართველობა და ეს ასე ვთქვათ განაცლებული ადამიანისთვის არ არის მისაღები. აი ის არის ყველაზე მეტად გულსატკენი, რომ ისეთ კითხვას ვერსონ, რომელზეც აი მართლა რომ აინტერესებს და მართლა რომ უნივერსიტეტისთვის არის კარგი, ეს არის კონკრეტულ ადამიანებს ეს ეწოლა შეურაცხყოფა და სხვა კითხვები, ყველა კითხვაზე გვაქვს პასუხი. აი დღესაც ჩვენ ვისაუბრეთ, აი ხა აქედან რომ წავალ აუცილებლად კიდე თვითმართველობის წერილში შევიკრიბებით. თქვი რომ რაღაც შეცდომები იყო. მაგალითად, ჩემი აზრით შეცდომა არის ის, რომ აი ვაძლევთ ამ ადამიანებს იმის საშუალებას, რომ აი ესე განსწონდა უშვერი სიტყვებით მოგმართო. ცუდია რომ ამ სტუდენტებამდე არ მივიდა ბოლომდე, ასე ვთქვათ, ამ ჯგუფამდეც არ მივიდა ჩვენი ხმასაც დავარქვევდი და ჩვენ გაკეთებულ საქმესაც დავარქვევდი. დიახ. ამის შემდეგ გადავწყვიტეთ ჩვენ რომ მსგავსი შეცდომა არ დავუშვათ, სისტემატიური სახე მიეს ეს ამ სტუდენტებთან შეხვედრას, მაგრამ აუცილებლად უნდა აღნიშნო რომ ყოველთვის ღიაა ჩვენი კარი. აი მართლა 1000 ადამიანი მოდის, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ისეთი ადამიანები ამასულა შემოსულა დაუსვიათ რა საკითხები, რომელიც საერთოდ არ არის კავშირში არც თვითმართველობასთან, არც უნივერსიტეტთან. და თუ მართლა ინტერესებს უნივერსიტეტი მოვიდნენ, იკითხონ, გავსვენ პასუხებს, მოითხოვონ, მათთან ერთად მოვითხოვთ ჩვენს. დიახ. ასე რომ გეგმავთ უნივერსიტეტის საქმეთა დარბაზში სტუდენტებთან შეხვედრას, სადაც სათვართ ღიად ვილაპარაკოთ მიმდინარე პროცესებზე. აა, პირდაპირ კითხვა პასუხის რეჟიმში. კი ბატონო, ნებისმიერ სტუდენტს შეუძლია მოვიდეს, დაანონსდება ეს აქცია, ეს შეხვედრა, ასე ვთქვათ და ასევე მინდა აღნიშნო, რომ აი ეს სამუშაო ჯგუფი, რომელიც შეიქმნა, არის ხუთი წარმომადგენელი ჩვენი მხრიდან, არის ბატონი ლადოს წარმომადგენლობა და არის განათლების სამინისტროს წარმომადგენლობა, უშუალოდ მინისტრი არის ჩაბმული ამ პროცესში და მინისტრის მოადგილე ხელმძღვანელობს, ასე ვთქვათ, ამ ფორმატს.
ყველა ინფორმაცია, რაც გამოვა იქიდან, იქნება საჯარო. Automatul rezimșii mi-irăm studentele bine informația, asta eu am și cu drepte, am avut cum le ikneba Matiasri, ca toți cine bule ikneba, am vrut studentele bine, am vrut studentele bine, Sazri, studentele bine, Marfelu Baris, studentele bine, interese bine, cam tare bine, ta o silbă, ta informația se ikneba, este smosa să rebe bine. Da, pixire bine. Thank you.